ინგოროყვას კლინიკა კვლავ უარს აცხადებს ავტოავარიის შედეგად დაზარალებული ადამიანის მკურნალობის ხარჯები მეცხრე არხმა დაფაროს. თუმცა კლინიკაში დაზარალებულის შეყვანის დროს ადმინისტრაციამ ამაზე თანხმობა განაცხადა. კლინიკის ადმინისტრაციის განცხადებით ჯერ-ჯერობით ვერ მოხერხდა დაშავებული პიროვნების იდენტიფიკაცია. ამიტომ როგორც უცნობი მოქალაქის მისი მკურნალობის ხარჯებს სახელმწიფო დაფარავს. უცნობი როგორც მას ექიმები უწოდებენ კლინიკაში მალხას ბიჩინაშვილის სახელითაა რეგისტრირებული. ავტოსაგზაო შემთხვევიდან 3 დღის შემდეგ მეცხრე არხი კვლავ გამოთქვა მზადყოფნას და ფინანსოს დაშავებულის მკურნალობა. საავადმყოფოს ადმინისტრაციასთან შევთანხმდით, რომ სამკურნალო ხარჯები დაშავებულის ანაზღაურდებოდა ჩვენგან. ჩვენ გთხოვეს მათ საწყის ეტაპზე ავანსის სახით 2000 ლარის გადახდა, რაც გავაკეთეთ კიდევაც იმავე დილით გამთენიისას და შევთანხმდით, რომ საღამოთი ჩვენ მივიღებდით მათგან უკვე მონაცემებს, ანუ რეკვიზიტებს, სადაც უნდა შემდგომი ტრანსფერები განგვეხორციელებინა. რაზეც იმ საღამოს ჩვენ უკვე გვითხრეს უარი.